მთავარი პროკურატურა ზურაბ ადეიშვილისთვის აღკვეთის ღონისძიების შეფარდებას მოითხოვს შესაბამისი შუამდგომლობით საქალაქო სასამართლოს უკვე მიმართეს. თემაზე ნათია ორველაშვილი მუშაობს და დეტალებით პირდაპირ ეთერში შეგვერთვება. Საქმე ხება ეგრეთ წოდებულ ციხის სკანდალს, რომლის ორგანიზატორადაც პროკურატურამ 21 დეკემბერს იუსტიციის ყოფილი მინისტრი დაასახელა და მას ბრალი სამსახურეობრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების ორგანიზებაში წაუყენა. გარდა ამისა, გამოძიების ინფორმაციით ზურაბ ადეიშვილმა ჩაიდინა პატიმართა დამამცირებელი და არაადამიანური მოპყრობის ორგანიზება. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ამ უნარიდი პროკურატურის განცხადებიდან. Თავარი პროკურატურა სასამართლოში ზურაბ ადეიშვილისთვის პატიმრობის შეფარდებას ზურაბ ადეიშვილის სახელზე გაცემული სამი დიპლომატიური პასპორტის და ზურაბ ადეიშვილის სახელზე გაცემული საქართველოს მოქალაქის პასპორტის მოქმედების შეჩერებას ითხოვს. პროკურატურა მოითხოვს სასამართლომ ბრალდებულ ზურაბ ადეიშვილის მიმართ აღკვეთი ღონისძიების შერჩევისას მხედველობაში მიიღოს მის მიერ ჩადენილი დანაშაულისა და ბრალდების განსაკუთრებული სიმძიმე და სახელმწიფო საერთაშორისო ვალდებულებები, რომლებიც საქართველომ იკისრა წამებისა და არაადამიანური ანდამამცირებელი მოპყრობის აღკვეთის თაობაზე, გაერთიანებული ერების ორგანიზაციისა და სტრასბურგის აქტებით. პროკურატურის ინფორმაციით ადეიშვილისთვის ცნობილია, რომ მის მიმართ მიმდინარეობს სისხლის სამართლებრივი დევნა. მის ადვოკატებს გადაეცათ დადგენილება ადეიშვილის ბრალდების შესახებ, თუმცა ყოფილი მინისტრი თავს არიდებს გამოძიებასთან თანამშრომლობას. ჩვენ ამ თემაზე ვმუშაობთ და დღეს საღამოს გამოშვებაში უფრო ვრცელ რეპორტაჟს შემოგთავაზებთ.